კი კლიმატის ელჩები 2025 გაიხსნა, ბანაკი ახალგაზრდებს შესაძლებლობას მისცემს აიმაღლონ ცნობიერება ისეთ გარემოს დაცვით საკითხებზე, როგორებიცაა ბიომრავალფეროვნება, ტყის რესურსების მდგრადი მართვა და პრაქტიკული სამუშაო, ასევე ჰიდროლოგიური და გეოლოგიური საფრთხეები, კატასტროფის რისკების შემცირება და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები. მწვანე ბანაკში მონაწილეობისთვის კონკურსის საფუძველზე 50-ზე მეტი ახალგაზრდა შეირჩა, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა რეგიონს წარმოადგენენ. შევიკრიბეთ მწვანე ბანაკის კლიმატის ელჩების გახსნის ცერემონიაზე, რომლის ძირითად მიზანსაც წარმოადგენს ახალგაზრდების გაერთიანება ერთი კვირის განმავლობაში, რათა უკეთ შეისწავლონ გარემოს დაცვითი, კლიმატის ცვლილებებისა და მდგრადი განვითარების საკითხები. გავხსენით რიგით მეხუთე მწვანე ბანაკი კლიმატის ელჩები. ბანაკის მიზანი არის გააღვივოს ახალგაზრდებში ცოდნა და ცნობიერება კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კატასტროფების მიმართ. ერთი კვირის განმავლობაში ახალგაზრდები ძალიან აქტიურ კურსს გაივლიან. ზოგადად ბავშვობიდან ძალიან მაინტერესებს გარემოს დაცვა და ბუნება. აქედან გამომდინარე ყოველთვის ვცდილობ ჩავერთო გარემოს დაცვით პროექტებში. მათ შორის გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის სხვადასხვა პროექტში. ეს გამოცდილება ჩემთვის ყოველჯერზე ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე რომ ჩართულიყავი კლიმატის ელჩებში.